გილოცავთ. ქრისტი საბოლოოდ გაგიჟდა ხალხო. რა რატო გაგიჟდი ქრისტინე? მე კაი ადექი ერთი წამი ეხლა დავანახებ ხალხს რატო გაგიჟდი, მოდი. რა რატო გაგიჟდი? გვერდულად დამიდექი, გვერდულად დამიდექი. აი ეს რა არის ქრისტი? რა გაცვია? ანუ ზვიგენი გაცვია, ქრისტი, ზვიგენი, ზვიგენი რატო გაცვია? რა გინდა კაცო? ქრისტი, ანუ კუდი გაქვს, ქრისტი, რა ვიცი, ზევით გაქვს კუდი და ქვევით გაქვს კუდი. რას ამბობ? ანუ ეს შენ ადეკვატური გონია? ადეკვატური გონია? ვაიმე, კაი, ჯანდაბას ვთქვათ, ეგ ადეკვატურია ქრისტი. ეს რა არის ქრისტი, ეს რა გაცვია? უნდა გადაცუ, ზღვა უნდა გადაცურო? კაი, გიყიდი მეთქი შენ. მე რა მინდა ქრისტი, ეს რა არის? ანუ ამას როგორ ამას თავი დაანებე ქრისტი. ერთი ზვიგენი, მეორე ზვიგენი, მესამე ზვიგენი, ყველა ზომაში გაქვს ქრისტი და მეოთხე კიდე შენ ხარ, ანუ რა გინდა ამდენი ზვიგენი? რატო მაგარია ბიჭო? ღმერთო, ჩემო უშველეთ ამას რამე. ეს რა არის ქრისტი? შენც გიყიდი და შენც გექნება. არც გაბედო ქრისტი, რა თმინა ზვიგენი, კურდღელში ხო არ გავიზმანო კიდე? არა, ზვიგენები მოგიხდება მე. ღმერთო! კიდე ჩუსტები ხო მიდევ? ვაიმე ის, ვაიმე ეგეც უნდა ვანახო ხალხს რა. მოიტანე და ჩაიცვი, გიორგი, იცი როგორ გიხდება ეგ? აბა რისთვის არის ეგ ზვიგენი ჩუსტები? მოიტანე გაფიცებ ის ჩუსტები. ანუ კომენტარებში დაწერეთ რომ გიჟი არის, ანუ არ ვიცი ზვიგენებში რატო არის, ანუ რა თუნდა ამდენი ზვიგენი, ან თვითონ რატო გავს ზვიგენს? ან რა თუნდა რომ მეც ჩავიცვე ზვიგენი, რა რაღაც ცოტა ვერ არის. აი უყურეთ რა ანუ ნახეთ კიდე, ზაფხულის ზვიგენები აქვს და ზამთრის ზვიგენები აქვს. ანუ ამდენი ზვიგენი რა გინდა ქრისტინე? ზამთარში შენ ჩაიცვი ეს. მოკლედ, მე ნერვები აღარ მაქვს. წავედი. სახლიდან მივდივარ, მორჩა. მოდი რა. ღმერთო ჩემო.